რა განსხვავებაა შავ ზღვასა და ატლანტის ოკეანეს შორის? კაი, ვიხუმრე. დღევანდელი ეპიზოდი არ იქნება რაიმე შემეცნებითი. უბრალოდ მოგიყვებით ერთ საინტერესო თავგადასავალს, რომელშიც მე მოვხვდი საფრანგეთში ყოფნისას. სადღაც იყო შუა სექტემბერი. ჩვეული სამუშაო რუტინა, კასრების რეცხვა, რთველისთვის მზადება და ამ დროს ჩემი მეგობარი თანამშრომლისგან, ნიკოლასგან ვიგებ ესეთ რამეს, რომ თურმე იგი ნაოსნობის ძალიან დიდი მოყვარულია და შაბათ დღეს მეპატიჟება საკუთარ მინი იახტაზე ატლანტიკურ ოკეანეზე სასეირნოდ. ასეთი გამოცდილება მართლაც მანამდე არ მქონია და მოკლედ დავიგეგმეთ შაბათ დღეს ჩვენი ატლანტიკური ვოიაჟისთვის. დადგა შაბათი დილაც. თვითონვე გავამიარეს მანქანით და გავემართეთ ქალაქ სულაკისკენ, რომელიც ატლანტის ოკეანის სანაპირო ქალაქია. იგი პოიაკიდან ჩრდილოეთით მდებარეობს და დაახლოებით 1 საათის სავალზეა. რომ ჩავედით ატლანტიკურმა ოკეანემ და სულაკმა ჩემზე დიდი გავლენა იქონია. სულაკი თვითონ პატარა, მაგრამ ლამაზი ქალაქია, თავისებური არქიტექტურით. შენობები 1-2 სართულიანი ძველებურ სტილში ნაშენებია. თან რაღაცნაირი მოწითალო ფერის არის. მთელი ქალაქი თითქოს მოწითალო ფერის შენობებითაა სავსე და ძირითადად ქვაფენილის გზა არის დაგებული. ქალაქის ცენტრში, როგორც ყველა სხვა ქალაქის ცენტრში, არის ეკლესია Notre-Dame de la Fin de Terre სახელობის. ტურისტებიც ნაკლებად არიან, რადგან არატურისტული ზონაა, ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა უქმე დღეებში გამოდიან და როგორც მაგალითად დღეს და ისვენებენ. ზოგი ზღვაში ბანაობს, ზოგი სერფინგითაა გატაცებული. სანაპირო ძირითადად ქვიშიანია. ოკეანე კიდე უსაზღრო დიდი. წყლის ტემპერატურაც არ არის მაღალი. კი მითხეს ადგილობრივებამ, რომ თბილი წყალი არის საკმაოდ, თუ შეგვიძლია იბანაო, მაგრამ რო ვკითხე რამდენი გრადუსია მეთქი, 18 გრადუსიაო. ჩვენი სტანდარტებით ეხლა 18 გრადუსი არც ისე თბილია. თან თუ გავითვალისწინებთ, რომ ზაფხულში შავი ზღვა 25-26 გრადუსია საშუალო. პატარა ტური გქონდა ქალაქში და შემდგომ გავემართეთ უკვე სულაკის ნავების სადგომისკენ. ვოიაჟამდე გქონდა პატარა წახემსება, რადგან წყალში გასვლის დროს ისეთი ქანაობაა ტალღებისგან, რომ შეუძლებელია მაგ დროს რამე შეჭამო. წავიხემსეთ და შემდეგ დავიწყეთ გასვლა უკვე ჩართული ძრავით, კაპიტანი ნიკოლას წინამძღოლობით. გავედით თუ არა სადგომიდან და ცოტათი გავსდით სანაპიროს, გამოვთეთ ძრავი, გავშალეთ აფრები და უკვე ქარის სიჩქარით გავაგრძელეთ სიარული. გავედით საკმაოდ შორს და გეზი ავიღეთ საფრანგეთის უძველეს შუქურასთან, რომელიც კორდუანის შუქურას სახელით არის ცნობილი. სხვათა შორის აქვე ახლოს მდებარეობს ჩვენთვის ცნობილი ფორტ ბოიარდის ციხესიმაგრეც, გემახსოვრებათ ბევრ რეალიტი შოუს, სადაც ქართველებიც მონაწილეობდნენ მათ შორის. ასევე ფრანგული კინოკლასიკა თავგადასავლის მაძიებლები ალენ დელონის მონაწილეობით, მოკლედ ძალიან ცნობილ ადგილას ვიმყოფებით. უფრო და უფრო უახლოვდებოდით კორდუანის შუქურას და სიმართლე რომ გითხრათ, ატლანტის ოკეანეც უფრო და უფრო მაშინებდა თავისი რაღაცნაირი უსაზღრობით. როგორც წინა ეპიზოდიდან ვიტყოდით, შეგვიძლია ამ ყველაფერს უფრო ლამაზი თვალითაც შევხედოთ. Vers les docks où le poids et l'ennui me courbent le dos. Ils arrivent le ventre alourdi de fruits, les bateaux. Ils viennent du bout du monde apportant avec eux des idées vagabondes, de reflets de ciel bleu, de mirages, traînant un parfum poivré de pays inconnus et d'éternels étés où l'on vit presque nu sur les plages. Moi qui n'ai connu toute ma vie que le ciel du Nord. J'aimerais débarbouiller ce gris environ de bord. Emmenez-moi au bout de la terre, emmenez
emmenez-moi au pays des merveilles. Il me semble que la misère serait moins pénible au soleil. Dans les bars à la tombée du jour avec les marins. Quand on parle de filles et d'amour, un verre à la main. Je perds la notion des choses et soudain ma pensée m'enlève et me dépose un merveilleux été sur la grève. Où je vois tant dans les bras l'amour qui comme un fou court au devant de moi et je me pends au cou de mon rêve. Quand les bars ferment, que les marins rejoignent leur bord. Moi je rêve encore jusqu'au matin, debout sur le port. Emmenez-moi au bout de la terre, emmenez-moi au pays des merveilles. Il me semble que la misère serait moins pénible au soleil. Un beau jour sur un rafio craquant, de la coque au pont. Pour partir, je travaillerai dans la soute à charbon. Prenant la route qui mène à mes rêves d'enfant sur des îles lointaines où rien n'est important que de vivre. Où les filles alanguies vous ravissent le cœur en tressant ma tondie de ces colliers de fleurs qui enivrent. Je fuirai laissant là mon passé sans aucun remords. Sans bagage et le cœur libéré en chantant très fort. Emmenez-moi au bout de la terre, emmenez-moi au pays des merveilles. Il me semble que la misère serait moins pénible au soleil. La